საქართველოში ვირტუალური ზონის კომპანიების რაოდენობა იზრდება და ძლიერდება მათი ეკონომიკური გავლენაც. დარგობრივი ასოციაციის ინფორმაციით 2024 წლის 1 აპრილის მდგომარეობით საქართველოში ამ სტატუსის მქონე 1275 კომპანიაა რეგისტრირებული. 2011 წელს ვზპ კომპანიებმა სახელმწიფო ბიუჯეტში 2,200 მილიონ ლარზე მეტი შეიტანეს. 2023 წლისთვის მოცემული მაჩვენებელი კი 98,700 მილიონ ლარამდე გაიზარდა, რაც დაახლოებით 4000%-იან ზრდას წარმოადგენს ბოლო 10 წლიან პერიოდში. მნიშვნელოვანია ამ კომპანიების მიერ ბიუჯეტში შეტანილი გადასახადებიც. ასოციაციის ინფორმაციით, მხოლოდ საშემოსავლო გადასახადის სახით 2011 წელს ბიუჯეტში 1,100 მილიონი ლარი შევიდა, 2023 წლისთვის კი 27,600 მილიონ ლარამდე გაიზარდა. როგორც ირკვევა, საქართველოში ვირტუალური ზონის სტატუსთან დაკავშირებით სხვადასხვა ქვეყნიდან ინტერესის მნიშვნელოვანი ზრდა შეიმჩნევა, განსაკუთრებით IT სექტორთან დაკავშირებული ბიზნესებიდან. ასოციაციის უახლესი ანალიზი აჩვენებს, რომ საქართველოში ვირტუალური ზონის სტატუსით დაინტერესებული ქვეყნების ჩამონათვალში პროცენტული განაწილებით სათავეში უკრაინაა, სადაც 312 კომპანიის წილი 20%-ია. უკრაინას მოჰყვება რუსეთი, რომელიც წარმოადგენს 19%-ს, რაც 290 კომპანიას შეადგენს. მესამე ადგილზეა გერმანია 179 კომპანიით, როგორც ყველაზე დაინტერესებული დასავლეთ ევროპული ქვეყანა, რომელიც 12%-ს შეადგენს. რა ეკონომიკური გავლენა აქვს საქართველოში ვირტუალური ზონის კომპანიებს და რამდენად შენარჩუნებულია ინტერესი ჩვენი ქვეყნის მიმართ, მათ შორის ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენების ფონზე? შორენა კოპალეიშვილი, საქართველოს ვირტუალური ზონის პირთა ასოციაციის თავმჯდომარე, უპასუხებს დღეს ჩვენს კითხვებს, რომელიც უკვე შემოვარდა სტუდიას. შორენა, მოგესალმებით, პირველ რიგში უღმესი მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. შორენა, აშკარად თავმჯდომარეა ეს რიცხვები, რომ შევადაროთ გამრი 10 წლიან პერიოდს, რამდენად გაიზარდა ეკონომიკური გავლენა ამ კომპანიების საქართველოში. კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, პირველ რიგში რამ განაპირობა? არის თუ არა ეს სწორედ საგადასახადო შეღავათების დამსახურება, რომელიც დაწესებული აქვს საქართველოს მთავრობას, და რამდენად შენარჩუნებულია ეს ინტერესი? ვნახეთ, რომ წლიდან წლამდე ძლიერდებიან და რაოდენობრივადაც იზრდებიან ხომ ეს კომპანიები. რამდენად თვალშისაცემია ეს ზრდა? დიახ, ნუ თვალშისაცემი რეალურად ეს ზრდა ნამდვილად არის, ციფრები ამაზე მეტყველებს. შემიძლია ვთქვა, რომ ზოგადად გლობალურად საქართველოში ფიქსირდება IT ინდუსტრიის ძალიან მკვეთრი დადებითი დინამიკა და მათი დადებითი ეკონომიკური გავლენა საქართველოს ეკონომიკაზე, და არ მხოლოდ უშუალოდ ვირტუალური ზონის სტატუსის მქონე კომპანიების მხრიდან, არამედ სხვა სტატუსის მქონე კომპანიების მხრიდანაც. ამას ადასტურებს არაერთი კვლევა, მაგალითად ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული კვლევა, სადაც ვკითხულობთ, რომ IT კომპანიების საერთო შემოსავალმა 2023 წლისთვის შეადგინა დაახლოებით 700 მილიონ დოლარზე მეტი. ასევე გალთენ-თაგართის უახლესი ძალიან სიღრმისეული კვლევაც გვიჩვენებს, რომ დაახლოებით 900 მილიონ დოლარამდე არის აკუმულირებული შემოსავალი პროდუქციის, ასე ვთქვათ, ექსპორტით და მომსახურეობის ექსპორტით საქართველოდან. და შესაბამისად ვირტუალური ზონის პირები აი ამ თელ სქემაში ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს. როგორც მოგეხსენებათ, აი დინამიკაში რო დავაკვირდეთ 2011 წლიდან, ფაქტობრივად შეიმჩნევა, ყოველ წელს შეიმჩნევა ძალიან ცეთი საინტერესო ზრდა. და ჩვენ ასევე ძალიან საინტერესოა, თქვენ უკვე აღნიშნეთ, რომ მნიშვნელოვანი წილი ამ კონტრიბუციიდან, საგადასახადო კონტრიბუციიდან უკავია სწორედ საშემოსავლო გადასახადს, რაც პირდაპირ მეტყველებს დასაქმების მაჩვენებელზე თვითონ აი ამ სტატუსის მქონე კომპანიების მხრიდან. და ხელფასი ამას განაპირობებს ჩვენი, ასე ვთქვათ, ანალიზით ის, რომ ზოგადად ამ სექტორში ერთ-ერთი ყველაზე მაღალანაზღაურებადი ხელფასია და დაახლოებით ეს საშუალოდ მეყობს 4000-დან 6000 ლარამდე. ასევე დასაქმებულთა რაოდენობაც გაიზარდა რეალურად ბოლო წლების განმავლობაში, და სტატისტიკის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით დაახლოებით 2023 წელს 46000-ზე მეტი დასაქმებული არის ამ სფეროში, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს ძალიან დიდ ინტერესს. განაპირობა რამოდენიმე ფაქტორმა ჩემი აზრით. პირველ რიგში ალბათ იმ შეღავათებმა, იმიტომ რომ მთლიანად ამ დიდ სქემაში სახელმწიფოს პოლიტიკას და იმ საშეღავათო რეჟიმებს, რომელიც დაწესებულია საქართველოში, მე ვფიქრობ, ამას ძალიან
მნიშვნელოვანი როლი უჭერდა შეიძლება გადამწყვეტიც კი, იმიტომ რომ საქართველოში ძირთად ამ მიმართულებით ორი საშეღავათო სტატუსი არსებობს, ვირტუალური ზონა და საერთაშორისო კომპანია. ვირტუალური ზონის უპირატესობები მდგომარეობს იმაში, რომ აქ საქმიანობის სფეროში შეზღუდვა არ არის, კომპანია რეალურად შეიძლება საქმიანობას არამხოლოდ IT მიმართულებით, არამედ სხვა საქმიანობას ეწეოდეს, ასევე დივერსიფიცირებულია ამ მხრივ ვირტუალური ზონის სტატუსის კომპანიის საქმიანობა, ასევე ვირტუალური ზონის სტატუსის აი ხიბლი არის, რომ საშუალო და მცირე ბიზნესი ძალიან იხიბლება ამ სტატუსით და ეს ფიქრობ მნიშვნელოვანი მომენტია. ამიტომ გამოყოფდი ალბათ პირველ რიგში საშეღავათო რეჟიმებს, მათ შორის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია თავად ბიზნეს გარემო, საცხოვრისის პირობები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა ხა ჩვენ შემთხვევაში 2021-22 წლებში ამ კომპანიებთან დაკავშირებული ასე ვთქვათ ნეგატიური პროცესებიდან გამომდინარე გარკვეული ასე ვთქვათ შენელების და ინტერესის ტემპი მცირდება, თუმცა ციფრებში ასე ვთქვათ მაინც არასახულა. შესაბამისად თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს დინამიკა მზარდია, ინტერესი მზარდია და თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ასე ვთქვათ მხარდაჭერილი იყოს ასევე სახელმწიფოს მიერ. და აუცილებლად ალბათ ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ მთელ ამ პროცესში ბოლო სტატისტიკას თუ დავაკვირდებით, აი როგორც თქვენ აღნიშნეთ, ისევე ქვეყნების ინტერესიდან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია უკრაინა, რუსეთი, ანუ და ნუ დასავლური სახელმწიფოებიც ჩვენ ხვდება ამ სტატისტიკაში და ნახამაყურებელმა ინფოგრაფიკაზე. ანუ რაზე მიანიშნებს ეს სტატისტიკა? შორინა მაინტერესებს ასევე რა პერიოდში ყრნობა, ეს არის თქვენი ასოციაციის ანალიზე დაყრნობით და აი ბოლო პერიოდში თუ არის ასე ვთქვათ გააქტიურებული იგივე უკრაინა. ელენა, ზუსტად ამის ხაზგასმა მინდოდა, ეს პერიოდი მოიცავს ბოლო 2023 წლის მაჩვენებლებს და ჩვენ გვახსოვს ასოციაციას, როდესაც 2021-ში შეიქმნა ასოციაცია, როდესაც ჩვენ დავინტერესდით ამ ბაზარზე არსებული მოთამაშეებით. გეტყვით პირდაპირ, მაშინ ესეთი სურათი, ასე ვთქვათ, რუსეთიდან, უკრაინიდან, ბელორუსიდან არ შეიმჩნეოდა. ძირითადი კომპანიები იყვნენ დასავლური იურისდიქციების წარმომადგენლები, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, 2021-22 წლის მოვლენებმა დასავლურ ინვესტორებზე გარკვეულად ნეგატიური გავლენა მოახდინა. ანუ აკონტროლებს შევახცენოთ, რომ ეს საგადასახადო პრაქტიკის სრულებას მოისმობთ, ხო? შემოსავლების შემდეგ დავდით თანხაზე დავებოდა ამ კომპანიებს. ამ დავაზეც აუცილებლად კითხავთ შორენა და აი ამ ნეგატიური მოვლენებიდან გამომდინარე, დატოვეს თუ არა ამ დასავლურმა კომპანიებმა საქართველოს ბაზარი და რიცხოვნულად როგორ გამოიყურება ეს ციფრები? სამწუხაროდ დატოვეს რიგ კომპანიებმა და რეალურად ამ სტატისტიკაშიც ეს აისახა, რადგანაც რეალურად გარკვეულად მაჩვენებლები შეიცვალა, თუმცა რეგიონული კონტექსტიც არ უნდა გამოგრჩეს, იმიტომ რომ უკრაინაში განვითარებულმა მოვლენებმა და რუსეთის ასე ვთქვათ აგრესიულმა შეჭრამ უკრაინის ტერიტორიაზე რეალურად განაპირობა, რომ სპეციალისტები, IT სპეციალისტები ძალიან დიდი ნაკადი სწორედ ამ ქვეყნებიდან წამოვიდა საქართველოში, იმიტომ რომ საქართველოს იურისდიქცია მათთვის ბევრი ფაქტორის გამო ძალიან ხელსაყრელი იყო და სტატისტიკაშიც აისახა. თუმცა აი ჩვენი ასოციაციის ერთ-ერთი მთავარი სამუშაო, რომელსაც ჩვენ ვეწევით ახლა, არის ის, რომ ასე ვთქვათ ბალანსი და დასავლურ ინვესტორებს და კომპანიებს ეს იკეთეები ვაჩვენოთ, დავარწმუნოთ მას, რომ მეტნაკლებად იგივე საგადასახადო პოლიტიკა შეცვლილია, არ არის ისეთი აგრესიული, როგორიც ეს იმ პერიოდში იყო. ჩვენ უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ დღეის მდგომარეობით ვართ სახელმწიფო უწყებებთან კომუნიკაციაში, იმეც ვიტოვებთ, რომ მსგავსი პრაქტიკა არ განმეორდება, ეს მოვლენები ასე ვთქვათ კიდევ ერთხელ
არც არ მოიქნება ამ კომპანიებთან მიმართებაში. შესაბამისად, ჩვენ ძალიან ვცდილობთ, რომ დასავლური კომპანიები მოვიზიდოთ, დავარწუნოთ და ვაჩვენოთ ეს სიკეთეები. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს სამხრივი პროცესი არ არის, ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოს მხარდაჭერა, იგივე განათლების და ცნობადობის გაზრდის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ამ კომპანიების ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად კვლავ რჩება კვალიფიციური კადრები. მიუხედავად იმისა, რომ დასაქმებით მაჩვენებელი დიდია, თუმცა ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ აქ რელოკაციის შედეგად წამოიწია ეს დასაქმებულთა კარგი მაჩვენებელი, მაგრამ ჩვენი მთავარი მოტივაცია არის ვფიქრობ, რომ ადგილობრივი კადრები დავასაქმოთ მაქსიმალურად, გავზარდოთ ისინი როგორც კარგ სპეციალისტებად, რომლებიც შეძლებენ თუნდაც მოემსახურონ იმ კომპანიებს, რომლებიც უცხოეთიდან შემოდიან საქართველოში. კი ბატონო, გარდა ამ ნეგატიური ფაქტისა, რაზეც ახლა ჩვენ გვქონდა საუბარი, იგივე შემოსავლების სამსახურის მიდგომა ამ კომპანიების მიმართ, ასევე საგულისხმოა ფიქრო ბოლო თვეების მოვლენებით, რომელიც ვითარდება საქართველოში და ჩვენ ხედავთ შეფასებებს მათ შორის. ძალიან ბევრი კითხვებს ისმევა ინვესტორების მხრიდან, თუ რა კურსი აქვს ქვეყანას არჩეული. ჩვენ ხედავთ რა განცხადებებს კეთდება მართველი პარტიის მხრიდან. აი ეს მოვლენები რამდენად უჩენთ კითხვებს ამ კომპანიებს? ანუ ეს შეიძლება განვიხილოთ თუ არა ერთ-ერთი შემაფერხებელი, რომ ამ კომპანიების რიცხოვნობა აღარ იყოს იმდენი, ან ნაწილმა საერთოდ უარ ითქვას ჩვენს ქვეყანაში ოპერირებას? აუცილებლად ეს გარკვეულ ასახვას პოვებს მათ გადაწყვეტილებაზე, როგორც უკვე არსებულ ინვესტორებზე, ასევე პოტენციურ ინვესტორებზე, იმიტომ რომ ჩვენ შემთხვევაში ჩვენ არაერთხელ აღნიშნეთ, მათ შორის თქვენ ეთერშივე, რომ ჩვენს ასოციაციაში არის იმ პერიოდში განსაკუთრებით შემოდიოდა უამრავი ზარი, სადაც ჩვენ გვიწევდა განმარტების გაკეთება, რამდენად ექცევა ესე თუ ის კომპანია ამ კანონის ფარგლებში. მე ვფიქრობ, ეს არის ბიზნესის ანაბანა, რომ ინვესტორისთვის ერთ-ერთი განსაზღვრული ფაქტორი არის სტაბილური ბიზნეს გარემო. ამ კანონის რეალურად შემოტანამ საქართველოს რეალობაში ეს სტაბილური გარემო რეალურად შეარყია და ამას აუცილებლად ექნება ნეგატიური გავლენა, იმიტომ რომ ჩვენ რა თქმა უნდა მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს განმარტებები გავაკეთოთ, მათ შორის ჩვენ წევრებთან, რომ ისინი არ ექცევიან როგორც კომერციული ორგანიზაციები ამ კანონის გავლენის ქვეშ, ან ასე ვთქვათ, ეს ვალდებულებები არ წარმოიშვებათ, თუმცა საინტერესო, რომ აი ასოციაცია ჩვენი მათ შორის ჯერ კიდევ ამ პროცესის გაგებაში ვართ, რამდენად ჩვენ ვექცევით ამ კანონის რეგულაციაში, რაც ნუ რბილად რო თქვა ძალიან ღიმილის მომგვრელია, თუმცა რა თქმა უნდა ეს თავის გავლენას აუცილებლად პოვებს მომდევნო თვეებზე და წლებზე. თუმცა მაინც მინდა ოპტიმისტური ასე ვთქვათ პროგნოზით დავასრულო და მათ შორის 2024 წლის ვირტუალური ზონის სტატუსის კომპანიების სტატისტიკა, აი ამაზე ასე ვთქვათ მეტნაკლებად მეტყველებს, იმიტომ რომ აი სამი თვის მაჩვენებლით ფაქტობრივად ნახევარი, 54 მილიონ ლარზე მეტი კონტრიბუცია უკვე შესულია საქართველოს ბიუჯეტში. ეს მხოლოდ კვარტლის მაჩვენებელია, შესაბამისად დავრჩეთ ოპტიმისტებად. ნახოთ, იმედი დავიტოვოთ, რომ ამას არ ექნება ისეთივე ნეგატიური შედეგები, როგორც განცხადებების და პროგნოზების კეთდება. შორენა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო და საჭირო ინფორმაციის გაზიარებისთვის. შორენა კოპალეიშვილი, საქართველოს ვირტუალური ზონის პირთა ასოციაციის თავმჯდომარე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში.